ხო, რაღაცა მომენტამდე გადაიღო და შემდეგ გაჩერდა. კიდე ვიწყებ, რაც შეეხება შვილებთან ურთიერთობას. ყოველთვის მიმართეთ ამ პირადად მას, ან თქვენთვის თქვით სახელი, გვარი, სახელები თქვენი შვილებით, გვარი და მამის სახელი. და მიმართეთ. ან შინაგანად უბრალოდ წარმოსახეთ ამ პირადად ესე. გლოცავ უფლის სახელით. შენ ხარ ჩვენი. ამ ხაზგასმით ჩვენი და რატომ ახლა ჩვენი? როდესაც ვამობთ ჩემი, წარმოიდგინეთ, უბრალოდ ამ ენერგეტიკული ხაზიდან არ უშვებთ. ანუ თქვენი საკუთარი ჭიპლარს არის მიმაგრებული შვილი და ვერ გადის სამყაროში. მას აღარ ეძლევა სამყაროს ფარველობა. გაუშვით, რომ ღვთიურ ენერგეტიკულ ველში და სამყაროს ფარველობის ქვეშ იყოს და ამითი გამოხატეთ მადლიერება სამყაროს მიმართ, რომ ესეთი კარგი და ლამაზი და მშვენიერი ჯანსაღი და ჯანმრთელი შვილი გაჩვქათ. მარტო თქვენ ხომ არ ახართ, მარტო თქვენი არ არის ის შვილი. შვილი თქვენიც არის, მას შეფერილი ყავს, მთელი სამყაროს მოქმედება არის აქ ერთი ადამიანის დაბადებაზე, მთელი სამყარო მოქმედებს, სული ღმერთმა შთაბერა, ყავს ფარველი ანგელოსები, ყავს წინაპრები და ასე შემდეგ. ამიტომ თქვით, რომ ძალიან ბევრი ფარველობის ქვეშ რომ დააყენოთ თქვენი შვილები, თქვით, ჩვენი, შენ ხარ ჩვენი ღვთაებრივი. ამას როგორც კითხვით, ღვთიურ ველში სვავთ თქვენ შვილს, ღვთიური ენერგიების ქვეშ დაცვაში სვავთ თქვენ შვილს. ღვთაებრივი, დალოცვილი, გამართლებული, ჯანმრთელი, ბედნიერი, ჯანსაღი, თავისუფალი, დამოუკიდებელი, მიზანმიღწეული შვილი. მე შენ უკვე ხედავ ასეთს, თუნდაც პატარა იყოს ბავშვი. და უკვე პროგრამაში ვდებ წინ, რომ ჩადებულია მის პროგრამაში, რომ უნდა გაიზარდოს ჯანმრთელი, ჯანსაღი, ბედნიერი, მიზანმიღწეული, დამოუკიდებელი და ასე შემდეგ. გლოცავ და მიყვარხარ ჩვენო ღვთაებრივო შვილო, უფლის და ზე ციური სამყაროს სახელით. ამი. დალოცვილები იყვნენ ჩვენი შვილები, დალოცვილი იყოს ჩვენი ოჯახები და ღმერთმა თავისუფალი, ბედნიერი გამყოფოთ ყოველთვის. ცოცხლები, ჯანმრთელები, ჯანსაღები და ხარისხიანი ციცოცხლით იცოცხლეთ და იცხოვრეთ ამ ქვეყანაზე. მე თქვენ მიყვარხართ, რაც შეიძლება ხშირად გულით გაუმეორეთ. პირველ რიგში ღმერთს სიყვარული მიუძღვენით და ისიც მოგიძღვნით სამყაროც, იგივე სიყვარულს მოგიძღვნით. ასევე ხშირად გაუმეორეთ ადამიანებო ერთმანეთს, რომ ძალიან გიყვართ და მოდი ნუგანი კითხავს ნურავინ ერთურც, იმიტომ რომ განკითხვა ეს იგივე ამპარტავნება, ეს არის პირველი ცოდვა, რომლის გამოც ერთ-ერთი მთავარანგელოზი გადმოაგდეს. იცით, ამ პარტავნება რაში მდგომარეობს, იცი, განკითხვა, როგორ რატომ არ შეიძლება. ჯერს ერთი რასაცა გასემ ის შენია, რომ განიკითხავდა ცუც რაღაცას უსურვებ ადამიანს, სამყარო მის არ იცის იმას უსურვებდნენ, სამყაროს გონია, რომ შენ ეს გინდა და ამიტომ გიგზავნის იგივე შენ. ეს ერთი. მეორე ეს ერთი. განკითხვა, იცი როგორი მომენტია? ესე იგი შენ ამ პარტამენტი ხარ, შენ უფრო ჭკვიანი და მაგარი ტიპი გონია სხვაზე შენ თავი? და იმას უკრიტიკებ ცხოვრებას, შენ თავს მიხედე, შენ ცხოვრებას მიხედე. იმიტომ რომ შენ შენი ცხოვრება გაქვს მისახედი, ჩემო ოქრო და ბრილიანტო ადამიანო და ამიტომ ჯობია რომ სიყვარულით, მიტევებით იყო ადამიანებთან. იყო რბილი, იყო მოსიყვარულე, იყო ძალიან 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 საყვარელი ადამიანი ყოველთვის, ყველასთვის. მე თქვენ მიყვარხართ, კოცნით ძალიან ბევრს თქვენი ეკა კვალიაშვილი.